ვთქვა, რომ TBC განათლების საერთაშორისო გამოფენაზე მონაწილეობს და აუცილებლად უნდა ვნახოთ სიუჟეტი. ჩვენ დავიწყოთ. TBC-მ თბილისში გამართულ განათლების ყველაზე მასშტაბურ და მრავალფეროვან გამოფენაში მიიღო მონაწილეობა. გამოფენის ფარგლებში მსურველები საინტერესო ლექციებსა და დისკუსიებს დაესწრნენ. შესაძლებლობა ჰქონდათ მონაწილეობა მიეღოთ შემეცნებით და ინტერაქციულ აქტივობებში. ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რადგან ერთად არის წარმოდგენილი ბევრი სასწავლო პროგრამა და ინსტიტუცია და მოზარდებს, სტუდენტებს და ნებისმიერ დამთვალიერებელს შეუძლია, რომ გაეცნოს მათ პროგრამებს. TBC-ისთვისაც აქ ყოფნა არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ TBC აქ წარმოადგენთ იმ საგანმანათლებლო პროგრამებს, რომელსაც ვთავაზობთ როგორც სკოლის მოსწავლეებს, ასევე უკვე ასე ვთქვათ, შემდგარ პროფესიონალებს. TBC-ისთვის განათლების საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამიტომ მსგავსი ღონისძიების მხარდაჭერაც ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენთვის დღეს აქ ყოფნა ნიშნავს იმას, რომ ჩვენც ვართ აი ამ დიდი საგანმანათლებლო სივრცის ნაწილი. TBC მუდმივად ცდილობს საზოგადოებისთვის განათლების პროგრამების გაცნობასა და ფინანსური განათლების შესახებ ცნობიერების ამაღლებას. სტუდენტები განათლების პროგრამის ფარგლებში გაეცნენ IT აკადემიისა და ახალი თაობის მხარდამჭერ პროექტებს. TBC IT აკადემია 2019 წლიდან ოპერირებს, გვყავს დაახლოებით 1000-მდე კურსდამთავრებული, რომლებიც არიან უკვე წარმატებული ტექ პროფესიონალები. TBC IT აკადემია გამოფენაზე წარმოდგენილი არის 8 ახალი კურსით, ტექ მიმართულებით იქნება კურსები. 18 წელს ზემოთ ადამიანებს შეუძლიათ, რომ დარეგისტრირდნენ კურსებზე, კურსებზე რეგისტრაცია დაიწყება ნოემბრის თვეში. საბოლოო ჯამში დაახლოებით 6 თვის ვადაში მივიღებთ 430-ზე მეტ ტექ პროფესიონალს. ავიღე TBC student card-ი, ძალიან მომწონს, იმიტომ რომ როგორც წავიკითხე და როგორც გავიგე, ძალიან ბევრი შეღავათებია ესე სტუდენტებისთვის, რაც ნუ ასე თუ ისე კარგი არის. ძალიან კარგი მომსახურება იყო, ეგ აღსანიშნავია აუცილებლად. ახალ თაობას ყოველთვის სჭირდება განათლების მიღების სხვადასხვა შესაძლებლობის შეთავაზება, რაზეც TBC ორიენტირებულია და IT აკადემიის გარდა მეათე და მეთერთმეტე კლასელებს ტექნოლოგიების შემსწავლელ სრულად დაფინანსებულ კურსებს თავაზობს. ეს საუკეთესო საშუალებაა სკოლის მოსწავლეებმა აირჩიონ მომავლის პროფესიები.